მოგესალმებით, ჩემო კარგებო, მოგესალმებით, ჩემო ერთგულებო. იმედია ყველანი კარგად ხართ. მოვიდი თქვენთან მორიგი საჯარო გაშლით. და დღეს ჩვენ ნახავთ მის გეგმებს თქვენთან დაკავშირებით, როგორი არის მისი გეგმები. რამდენად აქტიურია თავის დაგეგმარებაში ადამიანი, პიროვნება, რომელსაც თქვენ ჩაიფიქრებთ. სამდე გაშლას დავიწყებ. შეგახსენებთ, რომ ვისაც სურს პირადი კონსულტაცია, მაგიური ზემოქმედების დიაგნოსტიკა, ასევე რიტუალებთან დაკავშირებული საკითხები, უნდა მომწეროთ WhatsApp-ში ან Viber-ში ნომერზე 5113 18 18, არ მირეკავთ, მომწერეთ და ყველას გიპასუხებთ. და ასევე შეგიძლიათ მომწეროთ ტაროს სამყაროს Facebook გვერდის Messenger-ში, ვინც YouTube-ით უყურებთ გაშლას. აღნიშნული ვიდეო სახელწოდების ქვეშ არის აღწერილობა ვიდეოსი, სადაც დევს ჩემი მობილურის ნომერი და ასევე დევს ლინკი, რომელსაც დააწკაპინებთ და გადმოყავთ ტაროს სამყაროს Facebook გვერდზე. მაშასე ბევრი ვილაქლაქე ტრადიციულად და ნახოთ როგორი იქნება თქვენს მიერ ჩასკრებული ადამიანის გეგმები თქვენთან დაკავშირებით. მე შევეცდები, რომ ტაიმ კოდები გავაკეთო პირველივე მიმაგრებულ კომენტარში, სადაც შეგიძლიათ მარტივად პირდაპირ გადახვიდეთ თქვენს ვარიანტზე, რომ აკეთებით ბოდიალი არ მოგიწევთ და ძებნა თქვენთვის სასურველი ვარიანტის. მაშ ასე განეწყოთ გაშლისთვის. მოახდინეთ ადამიანის ვიზუალიზაცია, ვიზაც ვაკეთებთ გაშლას. და დავიწყოთ. გვექნება სამი ვარიანტი. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. მისი გეგმები თქვენთან დაკავშირებით. რამდენად აქტიურ მოქმედებას აპირებს თქვენთან დაკავშირებით თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი. პირველი ვარიანტი ბრულის გული. მეორე ვარიანტი ამეთვისტოს გული. მესამე ვარიანტი ციტრინის გული. დავიწყოთ, მე მგონი ხო? პირველი ვარიანტი ბროლის გული, ვინც აირჩია. შემოკარგებო, ეს ადამიანი არჩევანსაც გააკეთებს, იმიტომ რომ მას უწევს არჩევანის გადაკეთება, მას უწევს ნაბიჯის გადადგმა. ეს ადამიანი ძალიან ემოციური, ძალიან დიდი ემოციებით არის დაკავშირებული თქვენთან. მას თქვენთან სერიოზული ემოციური კავშირი აქვს, გრძნობები აქვს და აქედან გამომდინარე მთელ თავის ძალისხმევას შეიძლება ცხრამთა გადალახოს სამ ადამიანმა. არა აქვს მნიშვნელობა თუ პარტნიორი ჩაიფიქრეთ, ხო? მაგალითად, რომელთანაც გნებავთ კარი ურთიერთობა გონდეთ, გნებავთ დაშორებული იყოთ. ეს ადამიანი ცხრამთას გადალახავს იმისთვის, რომ მოვიდეს თქვენამდე, რომ იყოს თქვენს გვერდზე. ის თელ ძალისხმევას და ენერგიას ჩადებს აუცილებლად ამაში. მას ყოველ შემთხვევაში ესეთი გეგმები აქვს. თუნდაც პარტნიორი არ გყავდეთ ჩაფიქრებული, თქვათ, მეგობარი არ უცინ, იცოდეთ, რომ ეს ადამიანი იმისთვის, რომ გამოვიდეს თქვენთან კონტაქტზე, იყოს თქვენთან რაღაცა ურთიერთობაში, გააკეთებს ამისთვის ყველაფერს. თუ თქვენ ტერი ჩაიფიქრეთ, იცოდეთ, რომ ის მიმართავს ყველა ზომას, ის მიმართავს ყველა ძალას, ყველა შესაძლებლობას იმისთვის, რომ გაილაშქროს თქვენს წინააღმდეგ. ანუ როგორი არის მოქმედება პირველი ვარიანტის, ხო? თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანის გეგმები როგორი აქვს? მისი გეგმები არის რა? არის აქტიური მოქმედება, არის ძალიან სერიოზული ცვლილებები, ნაბიჯების გადადგმა, არჩევანის გაკეთება. ძალიან აქტიური არის ეს ადამიანი. ძაი მიძინებულიც თუ არის კარახნისა ეს და ეს ადამიანი დამუნჯებულია თქვენთან. იცოდეთ, პირად პარტნიორს გულის ხუნ თუ კავშირებული, იცოდეთ, რომ აი თითქოს იცით, როგორ აი მთელ ძალისხმევას მოიგებს, მთელ ძალას მოიგებს იმისთვის, რომ რაღაცნაირად თქვენთან კონტაქტზე გამოვიდეს. და ამ შემთხვევაშიც თუ ჩაიფიქრეთ მტერი, ასეთ შემთხვევაში იცოდეთ, რომ უნდა იყოს ძალიან მთხილად, იმიტომ რომ ეს ადამიანი მიმართავს სამყაროს ყველა ძალას იმისთვის, რომ თქვენთან სერიოზული ბრძოლა გამართოს. და დამერწმუნეთ, ის ძალიან სერიოზულ ენერგიას ჩადებს ამაში. კარგი, ეს იყო პირველი ვარიანტი.
ნახოთ მეორე ვარიანტი, ვინც აირჩია ამეთვისტოს გული. Ну, ნახოთ, რამდენად აქტიურია მისი გეგმები თქვენთან დაკავშირებით და იმოქმედებს თუ არა ეს ადამიანი თქვენთან დაკავშირებით რა გეგმებში არის. გეგმები ნამდვილად აქვს. Და როგორც ჩანს, ძალიან სწრაფად გადავა მოქმედებაზე ეს ადამიანი. Და მისი გეგმები რა არის? ოჰოჰოჰო. აფრთხილად იყავით. Ხილად იყავით, იმიტომ რომ მეორე ვარიანტებში აქ შეიძლება რა მოხდეს, ხო? გაიქცეს აი ზუსტად როგორც აქ არის, ხო? როდესაც რეალობას გაურბის ადამიანი, ხო? როდესაც წარსულს გაურბის ადამიანი, ტყუილებს, საკუთარ ტყუილებში არის ჩაფლული, აი ზუსტად ესე გარბის ეს ადამიანი. იყავით ძალიან ფრთხილად. აქ ასევე შეიძლება იყოს სხვა ადამიანი. მის გეგმებს შეიძლება ძალიან უშლიდეს ხელს კიდევაც თქვენთან დაკავშირებით და მთელი თავისი გეგმები იყოს აბსოლუტურად სხვა ადამიანის მიმართ მიმართული. გამოიჩენ ძალიან სიფრთხილე. მაშინაც კი თუ ეს ადამიანი ხა წყნარად შვიდეთ არის გონიათ რომ შვიდი პერიოდი დადგამ, რაღაცა თითქოს წორდება, იყავით ფრთხილად, იმიტომ რომ ეს ადამიანი ემზადება გასაქცევად, ძალიან სწრაფად მოულოდნელად. ვინც არ უნდა ყავდეთ ჩაფიქრებული, თუ ჩაიფიქრეთ პარტნიორი, იცოდეთ რომ ეს ადამიანი შეიძლება გაიქცეს მესამე პიროვნებასთან. შეიძლება საერთოდ გაიგოთ მესამე პიროვნების არსებობის შესახებ, ხო? თუ მტერი ჩაიფიქრეთ, მაშინ გილოცავთ პირიქით. ასეთ შემთხვევაში ადამიანი, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ, გეგმავს, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოგშორდეთ, გაგეცალოთ, ჩამოგეცალოთ გზიდან, იქიდან გამომდინარე, რომ მას აქვს უკვე განცდა და მან აღიარა, რომ ის დამარცხებულია თქვენთან. შესაბამისად, თუ პარტნიორს ვიფიქრებთ, აქ უნდა გამოვიჩინოთ ძალიან დიდი სიფრთხილე, იმიტომ რომ ეს ადამიანი რაღაცას გაურბის, თქვენ თუ არა, რაღაცა სიტუაციას გაურბის, რომელიც თქვენ ორ შორის არის, და აი ამ სიტუაციის გამო შეიძლება რაღაცა ტყუილების გამო, რაღაცის ვერთქმის გამო იძულებული გახდეს, რომ თქვენგან წავიდეს, და ასევე შეიძლება აქ მესამე პიროვნება იყოს ჩართული და მასთან ბოდეს. Арც ეს არ არის გამორიცხული, მაგრამ თუ მტერი ჩაიფიქრეთ, აქ იცოდეთ რომ მტერი აპირებს იმას რომ აღიაროს, შეიძლება ხმამაღლა პირები რა თქოს, მაგრამ აღიაროს რომ ის დამარცხებულია და სრულად გაგეცალოთ, ჩამოგეცალოს თქვენი გზიდან და ის თქვენი კონკურენტი აღარ იყოს. Კარგით, ესე იგი, ეს იყო მეორე ვარიანტი და ნახოთ მესამე ვარიანტი, ვინც აირჩია. ციტრინის გული, ნახოთ რა ხდება აქ. მესამე ვარიანტი, მისი გეგმები თქვენთან დაკავშირებით. საინტერესოა, საინტერესოა, რაღაცა ფინანსურ პრობლემებში არის ეს ადამიანი. არ ვიცი, რაღაცა ფინანსის შეხოთაშორეს ნახეთ, თუ თქვენ არ გაქვთ ცუდი ურთიერთობა ამ ადამიანთან, არ არის პრობლემატური ურთიერთობა, ასეთ შემთხვევაში ამ ადამიანთან ზინგან აუცილებლად ელოდეთ საჩუქარს. შეიძლება დაგეხმაროთ ეს ადამიანი, რაღაცა ფინანსური დახმარება გაგიწიოთ, შეიძლება რაღაცა თქვენთვის დიდი ხნის სანატრელი და სასურველი საჩუქარი გაგიკეთოთ და სიურპრიზად, ხო? ანუ აშკარა აპირებს ეს ადამიანი რაღაცნაირად დაიხარჯოს თქვენთვის. თუ ამ ადამიანთან არის პრობლემატური სიტუაცია და ელოდებით რა გადაწყვეტილებას მიიღებს, იცოდეთ რომ ეს ადამიანი ხა ძალიან გაურკვევლობაში არის, შეიძლება რაღაცა ფინანსური პრობლემებითაც არის დაკავებული, ფიქრობს უფრო მეტად რაღაცა მატერიალურზე, საერთოდ სხვა რაღაცებით არის ახლა აბსოლუტურად დაკავებული ეს ადამიანი და მას თითქოს საფიქრალი იმის ვერადი ცხოვრებისთვის საერთოდ აღარ დარჩენია, ხო? Ну, თუმცა, თუმცა, თუმცა არა, თქვენთან შეჩერებულია. თქვენთან მიმართებაში შეჩერებულია. ეხლა ნახეთ როგორი მომენტი არის. მას შეექმნა ასევე აი კიდევ ერთი ვარიანტი გვესახება აქ და ვხედავთ მესამე ვარიანტში კიდევ არის მომენტი რომ აქ შეიძლება იყოს ასევე მაგიური ზემოქმედება ამ ადამიანზე და ამის გამო იყოს გაჩერებული. აქ უკვე შეიძლება სწორედ აქედან გამოწვეული იყოს ფინანსური პრობლემებიც მის ცხოვრებაში და არა მხოლოდ კი ამ ადამიანისთვის თქვენ ძირფასი ხართ, მაგრამ თქვენთან მიმართებაში ეს ადამიანი თუ პრობლემატური ურთიერთობა გაქვთ ახლა, ხას უშვა ამ საკითხს. ეს ადამიანი გაგეცლება. უკაცრავად, ხო, ნუ გაგეცლება. არ
შეეცდება რაღაცების დალაგებას, არ შეეცდება რაღაცის ისეთი მნიშვნელოვანი კერატა საერთოდ ნაბიჯების გადმოდგას, ყოველ შემთხვევაში უახლოეს პერიოდში ვერ შეეცდება, არ შეუძლია და ბევრად ახლა ესეთი პრობლემებით არის დაკავებული ეს ადამიანი. Da, კიდევ tu თქვენ ჩაიფიქრეთ მაგალითად თქვენი მტერი, ხომ? Magalia tu ჩაიფიქრეთ მოვალე. Რომელიც თქვა დიდი ხანია ფულს არ გიბრუნებთ, რაღაცას გატყვილებთ, ან თუნდაც რაღაცას შეკპირდათ და არ შეასრულა. ხო, ეს ადამიანი ამას შეასრულებს, ასევე დააბრუნებს თანხასაც, მიუხედავად იმისა, რომ ამ ფულის, ამ თანხის წარმომავლობა ცოტა საეჭო არის. ხო? აქ შეიძლება ცოტა რა მომენტი იყოს თქვენი ახლობლისგან ისესხოს ფული იმისთვის რომ დაგიბრუნოთ თქვენ და მე თქვენ შარში არ გაეხვიათ. ეს თუ მოვალეები არიან, არა ზოგადად მოვალეზე, ან თუ ჩაიფიქეთ ადამიანს, რომელიც რაღაცა დაკპირდათ, ხო, რაღაცას გიყიდი, რაღაცას გაგეთებ, ეს ადამიანი შეასრულებს ამას მოვალეს, რაც შეეხება ფულს, დააბრუნებს, მაგრამ არც შეება ბოლომდე არ დააბრუნოს, შეება მოტყუება ცადოს, რომ აი თითქოს ბოლომდე გიბრუნებს და მე დათვალოთ და იქ მაინც რაღაცა აკლდა, შეება მართლაც თქვენ ახლობელს ესესხოს და თქვენ გიბრუნოთ და მე რაღაცნაირად თქვენ როგორც ესეთი შუარგოლი რაღაცა პატარა შარში გაეხოთ, ხომ? ანუ რაღაცა დიდი ხნის დაპირებას ვცდილობთ რომ ასრულოს ეს ადამიანი. ირადი ვისაც აქვს ჩაფიქრებული ეს უკვე ვთქვი რომ აქ შესაძლოა ადამიანი იყოს ძალიან დაკავებული თავისი პრობლემებით, ფინანსური პრობლემების მოგვარებით, ასევე აქ ძალიან დიდი შანსი არის რომ მაგალითად ამ ადამიანთან გაჩნდა პრობლემები თქვენთან ურთიერთობის გაფუჭების შემდეგ, თქვენთან ურთიერთობის დატორმოზების შემდეგ და პლუს ამას დაერთო კიდევ ფინანსური პრობლემები, რაც დიდი ალბათობით შეიძლება გარკვეული მაგიური ზემოქმედებების ბრალიც იყოს. მოკლედ აი ესეთი გაშლა გამოგვივიდა, მოკლე, კონკრეტული, ლაკონური და ძალიან გასაგები, მე მგონი. იმედია მოგეწონათ. ყველას დიდი მადლობა რომ ხართ ჩემ არხზე, ყველას დიდი მადლობა ერთგულებისთვის. ძალიან მადლიერი ვარ თქვენი მოვლენ ბედნიერებას, კეთილდღეობას, სიყვარულს და სიმშვიდეს გისურვებთ.